მოგესალმებით. ეთერში არის საკრებულოს ამბები, ყოველ მეორე პარასკევს, რაც უკვე ტრადიციულად და სადაც ჩვენ განვიხილავთ თუ რა ხდებოდა ამ ხნის განმავლობაში თბილისის საკრებულოში და არა მარტო თბილისის საკრებულოში. ნუ დღეს ჩვენი ცენტრალური თემა თბილისი იქნება და ჩვენი წლის ბოლო გადაცემა იქნება, როდესაც იქნება, ეს იქნება ალბათ ძალიან საინტერესო, იმიტომ რომ უკვე შემდეგ კვირას არის სხვა რეგიონებში დაგეგმილი, რომ ბიუჯეტის დაკორექტირებული ვარიანტი თავიდან შეიტანონ მერიებმა და შესაბამისად აი ეს განსახილველი თემა იქნება. ხოლო რაც შეეხება თბილისს, თბილისში გუშინ მერიამ უკვე შემოიტანა დაკორექტირებული ასე ვთქვათ, ბიუჯეტი და შესაბამისად პირველი ჩვენი თემა ეს იქნება და ამით გავხსნით საუბარს. თბილისში ყველაზე მალე ქნეს ეს ამბავი იმ მუნიციპალიტეტებს შორის, სადაც ჩვენ გვყავს წარმომადგენელი და მოკლედ დავიწყოთ თბილისის ბიუჯეტის განხილვით და ჩვენი სტუმარიც, რა თქმა უნდა, არის ჩვენი საკრებულოს წევრი თბილისში, დავით ფანჯაკიძე და განვიხილავთ ერთად არა მარტო ამ ამბავს, მაგრამ განხსნელი თემა იყოს ბიუჯეტი. სალამი ბატონო დავით. გამარჯობა. როგორ გიკითხოთ, იმედია კარგად ხართ. მადლობა, მადლობა მივესალმები ჩვენ მაყურებელს. და რავი, გუშინ მერიამ მოკლედ გვაღირსა და დაგვაწია ბიუჯეტი დაკორექტირებული და მოგვილოცეს, რომ 110 მილიონი ლარით არის გაზრდილი წინა ვერსიასთან შედარებით ჩვენი ბიუჯეტი. მადლობა ცენტრალურ ბიუჯეტს და ცენტრალურ მთავრობას. მოკლედ ეს 110 მილიონი არის, რა თქმა უნდა, რომ ტრანში. დავიმსახურეთ. დავიმსახურეთ, კი, დავიმსახურეთ. და ნუ შესაბამისად როგორც ის იყო მოთხოვნილი, მაშინ რო ვთქვით, ვითომ ოპოზიციონერები რო არიან, რო ქონდათ ევროპელ სოციალისტებს ხალხის ძალას რო ქონდა მოთხოვნილი ბიუჯეტის დაკორექტირების ის ასე ვთქვათ ვერსიები რა, რომ ხარჯი იქნებ გაზარდოთ იმაზე, რა ქვია, ტრანსპორტზე, იქნებ გაზარდოთ ინფრასტრუქტურაზე და ასე შემდეგ. გაითვალისწინეს? ხო, ასე თუ ისე გათვალისწინებული არის, მაგალითად, სიტყვაზე თუ სწორედ მახსოვს 465, 470 მილიონი იყო სუბსიდირება, კი, 470 მილიონი იყო სუბსიდირება მაგალითად ტრანსპორტის. ახლა იქნება 20 მილიონით მეტი, 485. მოსალოდნელი იყო. კი ბატონო. და მოკლედ ესეთი მცირე რაღაცეები არის შესული, მაგრამ თვისობრივად დიდად არაფერი არ არის შეცვლილი რა, ანუ რაღაცა აი ანუ შენ რას ელოდებოდი? არ ვიცი, ხო, მე თვისობრივ ნაწილში ფიქრობდი, რომ გარღვევა იქნებოდა. ხო, რავი, ანუ უბრალოდ აი რაც უფრო დრო გადის, უფრო ჩემი ისე ვთქვათ წარმოდგენები უფრო ვიწროვდება და ვიწროვდება რა, ანუ მოლოდინები ზოგადად ამ ხალხთან დაკავშირებით და სხვა შორის ესეთი კაი ის არის რა, ყველას მოგეხსენებათ, რომ ბიუჯეტი იხარჯება მათ შორის სიპ-ებზე, აიპ-ებზე, არა მარტო მერიის დეპარტამენტებზე, არამედ თბილისის მერია ბევრ რამეს აფინანსებს და რამოდენიმე საინტერესო ვარიანტი ვნახოთ, მოდი განვიხილოთ. ყველა იცით ზოოპარკი, თბილისის ზოოლოგიური პარკი, რომელიც არც ისე კაი მდგომარეობაში არის, თურმე 13.1 მილიონი გვიჯდება მაგის შენახვა წელიწადში. რაც ზოოპარკისთვის ალბათ ბევრი არ არის, მაგრამ პრობლემა არის ის, რომ აი ამ 13 მილიონიდან მარტო 1,030,000 არის თავისი ამონაგები, ანუ თავისი გაყიდული ბილეთებით მიღებული შემოსავალი, ხოლო დანარჩენი 12 მილიონი ეს არის სუბსიდირება. აი ბოლოს როდის იყავი ზოოპარკში? მე სხვა შორის ბავშვები პატარები რო იყვნენ, ხშირად ვստუმობდი ზოოპარკს, დამყავდა ბავშვები. მაგრამ ხო, ალბათ დიდი ხანი არ ყოფილვარ. ნუ, ზოგადად ეს შეიძლება ესე წარმოვიდგინოთ რა, რომ ადამიანები ხო ფულს იხდიან იმაში, რაც უნდათ, მოწონთ და რაღაცა უნდა მიიზიდოს, ხო, რომ ადამიანს გაუჩნდეს რაღაც სერვისში ფულის გადახდის სურვილი. და ეტყობა ჩვენი ზოოპარკი ასეთ პროდუქტს ვერ თავაზობს და ადამიანები არ იხდიან და იმისაც, რა ვიცი, ბავშვებს ანახონ ზოოპარკი, ამისთვის არის სუბსიდირებული. ხო. ბავშვები მაინც მშობლები არ იხდიან ამაში ფულს, მოდი ესე ვთქვათ რა. მშობლები არ იხდიან, არ უნდათ გადაიხადონ იმაში ფული, რომ ბავშვები შეიყვანონ ზოოპარკში. ალბათ ზოოპარკი ისეთი გვაქვს ჩვენ, რომ არ არის ისეთი, როგორც მაგალითად. ზოგ ევროპულ ქვეყანაში ან იგივე არაბულ სამყაროში, სადაც იქ იმ ზოოპარკში მისვლა პირიქით გეგმავ, შენ როცა ტურისტი ხარ და მიდიხარ ესეთ ქვეყანაში, შენ გეგმავ ზოოპარკში ვიზიტს, ისრაელში ასევე საკმაოდ ისეთი სანახაობრივი ზოოპარკი, სადაც რა ვიცი, წინასწარ ყიდულობ ბილეთებს, რომ იქ შეხვიდე და ამაში იხდი საფარსულს და მე და საფუძვლიანი ეჭვი მაქვს, რომ ჩვენი ზოოპარკი საერთოდ არ არის მიმზიდველი ტურისტებისთვის და იქ ისინი ალბათ არც მიდიან რა. ახლა რატო, როგორ და რანაირად ეს ხო, ეგ განსაჯოს ჩვენმა მსმენელმა და მაყურებელმა. ხო, ეგ ისიც არის, პირადად მე რო გითხრათ, მე ზოგადად ზოოპარკი, ანუ ჩვენი არა, მაგრამ ზოგადად ზოოპარკი მიყვარს და თუ კი რაღაც უცხოეთში ჩავდივარ, ვცდილობ, რომ სადაც ჩავდივარ, იქაური ზოოპარკი ყოველთვის ვნახო ხოლმე, ერთ-ერთი ის არის, მაგრამ აი, ჩემი აზრით, აი სახელმწიფოს საკუთრებაში რო არის, არასაბაზრო ფასიც არის, იმიტომ რომ ძალიან იაფია ზოოპარკში შესვლა რა. რავი, რამოდენიმე ლარი ღირს, 5 ლარი თუ რაღაც, აი. მე მგონი არც მაგ, ნუ არ ვიცი მე დიდი ხანი არ ყოფილა, შეიძლება გაიზარდა. არ ვიცი, მაგრამ კატეგორია, მაგალითად, პატარა ბავშვები საერთოდ უფასოდ შედიან, ის სკოლის მოსწავლეებს იაფად აქვს, სტუდენტებს და ასე შემდეგ რა. და აშკარად უფრო დაბალი ფასია ვიდრე საბაზრო, იმიტომ რომ კაი ზოოპარკის ნახვა ძვირი ღირს, მაგალითად ბერლინში რო ზოოპარკი ნახო, უნდა გადაიხადო ერთი 40 ევრო ალბათ შესვლაში რა. ისიც რაღაცებს არ განახებენ, ანუ სრული პაკეტი უფრო ძვირი ღირს ვიდრე 40 ევრო რა. და ნუ იქ რო შეხვალთ ნახავთ, რომ რავი, ტყუილად არ გადაგიხდიათ ეს 40 ევრო რა. და აქაც მგონია რომ ეს რო კერძო კომპანიის საკუთრებაში იყოს, ბევრად მაღალი იქნება ფასი და ალბათ პირობებიც უკეთესი იქნება იქ ცხოველებისთვისაც რა. და უბრალოდ აი ამაში ახლა არ შედის ახალ ზოოპარკს რო აშენებენ თბილისის ზღვასთან უნდათ ახალი ზოოპარკის გაკეთება რა. ჯერჯერობით იქ არ არის ზოოპარკი გადასული, მაგრამ იმის ხარჯები აქ არ შედის რა, მოკლედ. იმას კიდე სხვადასხვა ფონდების დაფინანსებით. რამდენი წელიწადი ისმის ეგ ამბავი, რომ იქ ზოოპარკი უნდა გადავიდეს? ის რომ მოხდა ხო, დატბო რო წყალდიდობა რომ მოხდა და დატბო რო არა, სხვა შორის მაგის მერე ჩვენ ზოოპარკს ცუდად წაუვიდა საქმე რა. აი მაგის მერე სულ 10 წელია უკვე ისმის ხმა, რომ იქ ზოოპარკი უნდა გადაიტანონ და სამწუხაროდ ჯერჯერობით ვერა და ვერ ქნეს ეს ამბავი. გარდა ზოოპარკისა, ეტყობა კვლევის სტადიაში ვართ. კი, კვლევის სტადიაში არიან, თქვენი კოლეგები იყვნენ ერთი ორი კვირის წინ მოინახულეს იქ, რომ როგორ მიმდინარეობდა სამშენებლო სამუშაოები. მაგრამ ხო, რავი, სივრცე ალბათ უკეთესი იქნება, ვნახოთ რას გააკეთებენ. და კიდე ერთი ესეთი არის ბოტანიკური ბაღი, ყველა ვიცით. სხვა შორის უფრო იაფი გვიჯდება ვიდრე ზოოპარკი, პრინციპში ლოგიკურია, 8 365 000-ია გამოყოფილი და მხოლოდ 5 მილიონზე ცოტა მეტი უწევს ბიუჯეტიდან, მოკლედ დაფინანსება. დანარჩენს აგენერირებს? 3 200 000 აგენერირებს, ანუ უფრო მეტს აგენერირებს. ალბათ იჯარებიც იქნება, რაღაცები იქნება. მაგრამ ყოველ შემთხვევაში სამჯერ მეტს აგენერირებს ვიდრე ზოოპარკი. არა და ჩემი აზრით ზოოპარკში მისვლა უფრო სანახაობრივია ვიდრე ბოტანიკურ ბაღში. ხო, მაგრამ ალბათ შემოსავლების ნაწილი იქ ეგ არ იქნება ვიზიტორების გადასახდელები, ჩემი აზრით, არ ვიცი, ეგ ჩასახედია, მე ჩასაშლელია. ახლა იქ ჩვენ ჩვენ კომისიებში ეს ალბათ არ განიხილება ესე ჩაშლა, მაგრამ ზოგადად მე მგონია, რომ იქ ალბათ უფრო აქტივების გაქირავებით ან რაღაცით არის დაგენერირებული ეგ კი, მახლობლად ბევრი მიწა არის, რომელსაც კი, შეიძლება რაღაც კაფეტერიები იყოს, რაღაცეები იყოს, არ ვიცი ზუსტად. მაგრამ შეიძლება ესეთ განსხვავებული სახის შემოსავლები გქონდეს. ხო, ანუ ეს ხალხმა ეს კარგად იცის, მაგრამ აქ კიდევ აი ძალიან ბევრი CP, IP, რაღაც სოციალური უზრუნველყოფის სააგენტოდან დაწყებული, თურმე იმდენ რამეში ვიხდით ფულს, რაშიც წარმოდგენაც არ მქონდა რა. რავი, აი მაგალითად ხელოვნების სკოლებს ვაფინანსებთ. თბილისში არის ხელოვნების სკოლა, არის საირმეზე ერთი და ასევე მუსიკალურ სკოლებს. აი მაგალითად ნომერი 29 ბაგა ბაღს აქვს 1 295 000 ლარი გამოყოფილი წელს. ნუ დაწყებითი სკოლამდელი განათლება მთლიანად რო იცოდეთ ადგილობრივი ხელისუფლების იმაზეა, პრეროგატივა არის და ამიტომ ისინი კურირებენ და შესაბამისად სამინისტროზე მეც მერია იხდის რა ამ შენობების შენახვაში და ასე შემდეგ. უბრალოდ ძალიან ბევრი ისეთი არა არა ანუ ასე ვთქვათ არაგონივრული ხარჯი რა, რომ იფიქრებ, რომ აი რაში გვინდა რა, რატო არ შეიძლება ხელოვნების სკოლა თავის თავმა შეინახოს და ნახევარი მილიონი ლარი რატო უნდა გვიჯდებოდეს მაგის ასე ვთქვათ შენახვა. ასევე თეატრები სხვათა შორის არ მეგონა, რაღაცები კერძო მეგონა. სამეფო უბნის თეატრი მათ შორის და ნუ მოკლედ. ნუ ახალგაზრდების ეროვნული სასახლე გასაგებია. აგერ რო ვერა და ვერ გააკეთეს. ეხლა არა გაარემონტეს ახლა. ხო, სხვა შორის ბავშვები მოძრაობენ 4 266 000-ით არის განსაზღვრული დაფინანსება და ჯამში 5.5 მილიონი ლარი აქვთ რა. ნუ დანარჩენი 1 200 000 ამონაგები არის იქიდან რა. შენობის ექსპლუატაციიდან. ჩვენ უფრო ღრმად რო გავერკვევთ დროთა განმავლობაში, აი გვექნება მაგის საშუალება, მათ შორის აი თბილისში დავაკვირდებით ამას. და რაღაცნაირად გვინდა რომ შევხედოთ ესეთ აი მათემატიკურ ჭრილში მთელი ამბავი რაში მდგომარეობს, რომ სერვისები, ანუ სახელმწიფო მუნიციპალიტეტი რაღაც სერვისებს ადამიანებს, მოქალაქეებს თავაზობს, ნუ ბრჭყალებში უფასოდ, რომ ჩვენ გვესმის, რომ უფასო არაფერი არ არის. ნუ ხო. და მეორე კუთხით იმისათვის, რომ ეს დაასუბსიდიროს იმისათვის, რომ დაასუბსიდიროს ადამიანებისთვის, ამ ადამიანებსვე, ნუ ართმევს ამ ფულს, პარსავს თუ რაც გინდა ის და არ ვქი, მაგრამ ეს ხო ბიუჯეტში თანხები შემოდის ადამიანების დაბიგვრის შედეგად. თავისით არავინ არ გვაძლევს, არავინ არ გვჩუქნის, ხო? ხო და აი აქ რაღაც ესეთ кейსებზე ალბათ უნდა ავაგოთ რაღაც მოდელი, აი რამდენი ადამიანი სარგებლობს სიტყვაზე აი ამ სერვისით და იმისათვის, რომ ეს სერვისი შევთავაზოთ ამ ადამიანებს, ამ ვიწრო ჯგუფს, რამდენი ადამიანი იბეგრება და რამდენით. აი მათ შორის, რა ვიცი, თბილისელებს რამდენი უჯდებათ 1 300 000 თბილისელს, რამდენი უჯდება ხელოვნების სკოლის დაფინანსება, რომლითაც სარგებლობს 50 ადამიანი, 100 ადამიანი, არ ვიცი რაც იქნება რა. და აი ესე შევხედოთ რა და ნუ ვიცი, სწორია ეს? ხო, არა, აი მაგალითად აი და იქნებ ჯობია არ წავართვათ ამ 1 300 000 ადამიანს ეს ფული და რო დარჩება, ვისაც მოუნდება, იმან გადაიხადოს, ხო? და აი ამ შუამავლობაში გუშინ ვლაპარაკობდით რა ამაზე. ამ კოლოსალურ თანხას ვიხდით მასში, რომ აი ეს შუამავალი რგოლი ბიუროკრატიის სახით გვაქვს აი ამ სერვისების შესაქმნელად რა. და ეს გვიჯდება წელიწადში 8 მილიარდი ლარი საშუალოდ 4 ხელფასის სახით და დაახლოებით ალბათ 1-2, ხო? არა, ხო, მთელ საქართველოში 8 მილიარდი გვიჯდება ეს ბიუროკრატია და პლუს მერე ამის შენახვა და ისა რა ქვია, უზრუნველყოფა რა, ამ რო ამ 320 000 ადამიანს კაცო სამუშაო ადგილი უნდა, შუქი უნდა, გათბობა უნდა, კომუნალური ხარჯო, ბენზინი უნდა, მანქანა, ისა ესა და ეს ყველაფერი ჯამში რაღაც ალბათ 10 მილიარდ ლარსაც აცდება რა და მერე კაცო უნდა დავფიქრდეთ, რომ აი ამას ვიგონებთ, ეს იქნება იმისათვის, რომ აი ამ ტიპის გადანაწილება მოხდეს რა, ანუ ამოვაცალოთ 1 300 000 ადამიანს რაღაცა, იმ თავისით არ მოდის და რაღაც კონკრეტული ჯგუფს შევუქმნათ რაღაც უკეთესი პირობა დავასუბსიდიროთ. რა ვიცი, იმას რო დარჩება და რა მოაცლი. თუ მოუნდება აი ბავშვის მიყვანე ხელოვნების სკოლაში, ხო მიიყვანს კაცო და გადაიხდის იმ ფულს. თუ არ იქნება ჯიბიდან ამოცლილი. ხო და აი ეს რაღაცნაირად უკვე რაღაც სისტემური პრობლემა, რომელიც ადამიანების თავებშიც გამჯდარია, რომ ესე უნდა იყოს, იმიტომ რომ ადამიანებს გონიათ, რომ ის უფასო ვიღაცის ხარჯზეა და არც კი უშვებენ, რომ მათი ჯიბიდანაც ამოდის ამისათვის ფული. ხო, არა, ანუ უფასო არაფერი არ არის რა. აი მაგალითად აი სრულად უაზრო, ახვლედიანის სახელობის ბავშვთა სურათების გალერეა. ესეთი რაღაც ორგანიზაცია არის, სადაც გამოფენები ტარდება. 223 000 ლარს გადაუხდის მერია 2026-ში ამას. აი ხა მაგის ანატომია როგორი იქნება, მე არ ვიცი, პირველად მესმის ეგ, მაგრამ აი დაახლოებით 99% დარწმუნებული ვარ, რომ ადამიანი, რომლის იდეაც არის ეს, ალბათ რა ვიცი, რკინის ქალამნებით დადიოდა თავის დროზე. ხო, დადიოდა ამ სახელმწიფო სტრუქტურებში, იძახდა, რომ მე ესეთი იდეა მაქვს, უნდა გავაკეთო ხელოვნების რაღაც გალერეა რაღაცა და დამაფინანსე და იარა, იმას თხოვა, ამას თხოვა, იმან უშვა ადგოლა, ამან უშვა ადგოლა და საბოლოოდ დაალაგა. დაალაგა ის, რომ რა ვიცი, ბიუჯეტს აქვს მაგის საშუალება, რომ რა ვიცი, გამოღო წელიწადში 200 000 ლარი, რაღაცნაირად ვიღაცამ დაიწერა ისა რა ქვია, ქულა, რომ რაღაც კაი საქმე გაკეთდა რა. და ნუ ამ 200 000 ლარით რა, ხო, ალბათ შეიძლება ხელმძღვანელია, მენეჯერია, თანამშრომლები რაღაც. რამდენიმე კაცი არის ბედნიერად რა. აუ კიდე სავარაუდოდ ისინიც ბედნიერები არიან, ვისაც დაყავთ იქ ბავშვები რა და. ნუ რა ვიცი, აი ესე რო წარმოიდგინოთ, რომ რა ვიცი, რამდენი იდეა გაგიჩნდებათ თქვენ, რომ რაღაცა ეგეთი სერვისი გააკეთოთ და მიხვიდეთ სახელმწიფოს უთხრათ, ეს გავაკეთოთ. ხო კარგი ამბავია. რატო არ უნდა მოვასმენოთ უფასოდ, ბრჭყალებში უფასოდ მუსიკა ხალხს. უფრო სასაცილოს თბილისის მერიას თურმე ყოლიას საკონცერტო ორკესტრი, ბიგ ბენდი ესე ქვია და მილიონს უხდიან წელიწადში. არ ეკუთვნის? რა ისეთი ორკესტრი არის წელიწადში მილიონად, არ ვიცი. ნუ არა, არის რაღაც ხარჯები ხა მაგალითად საზოგადო მოღვაწეთა თბილისის პანთეონს რო სიტყვაზე რაღაც მოვლა ჭირდება რაღაცები. მაგას არავინ არაფერს არ ამბობს რა, მაგრამ არის რაღაც ხარჯები ხა ჩვენ რაც წავიკითხეთ, რომ აი საერთოდ რატო აქვს სახელმწიფოს ეგ სერვისი და მერიას კონკრეტულად ეს არის რაღაც ვიწრო ინტერესების მატარებელი ჯგუფები, რომლებსაც გონიათ რომ ისინი კარგ საქმეს აკეთებენ, მაგრამ ისინი რომ კარგ საქმეს აკეთებდნენ, ისეთს რომელიც ხალხს უნდა, ხალხი ამაში გადაიხდიდა ფულს. ხალხი ამაში ფულს არ იხდის და მიდიან და სახელმწიფოს ძიძგნიან, რომ სახელმწიფოს რა, მიდიან და ხო ხელისუფლებასთან ცდილობენ რაღაცა მანქანები დაალაგონ ეს ამბავი, რომ აი ამ თავისი იდეის თუ თავისი საქმისათვის გამოძუძვნონ ფინანსური რესურსი. სინამდვილეში ამას სხვანაირად ქვია, რომ რა ვიცი, წადი ეხლა ეს თოფიანი კაცი, გავუშვი, დააყაჩაღე ის, მოიტანე ფული, რომ მე ეს გავაკეთო. აი ესეა მარტივად ესე არის რა. ხო და ესე უამრავ კაი რამეს მოვიფიქრებთ ეხლა ჩვენ, რომელიც ჩვენი შეხედულებით, თქვენი შეხედულებითაც იქნება ძალიან კარგი. შეიძლება, მაგრამ თქვენ ამაში ფული არ გადაიხადოთ. არავინ ამაში ფული არ გადაიხადოს. მე მაინც გავაკეთებ, იმიტომ რომ რა ვიცი, მივალ ვიღაცას ვეტყვი, რომ მოდი გავაკეთებ რა. ხო კაი რაღაცა. შენ ჩაგეწერება, რაც გაგაშუქებ რა, მოხვალ გახსნაზე ლენტას გაჭრე, რაღაცა ისე ეს და წელიწადში 200,000 შენც რა არაფერი არა, ჩემც რა ვიცი 200,000 გაყავი 12-ზე. არც ისე ცუდია 2000 ლარის საშუალო ხელფასის კვალობას, ხომ ასეა? რამდენიმე კაცი შეინახავს ეს საქმე და რა ვიცი, არის ვიღაცა ბავშვები მივიდნენ, გაერთობიან, რაღაცა იქნება, უფასოა, ის არის, ეს არის. ხო რა და თან ყველაზე ისეთია რომ ანუ ესეთი რაღაცების რომ სახელმწიფოს პატრონაჟის ქვეშ უნდა იყოს ან კიდე თუნდაც საკრებულოსის ფუნქცია, რაზეც ეს შემდეგზე ვისაუბროთ, აი 14 კვადრატული მეტრის იჯარას რო წვეთ რა. ანუ ყველაზე ირონიული არის ის, რომ თავის დროზე ეს ასოცირების ხელშეკრულება რო იყო და რაღაც ევროპის იმაში თვითმმართველობის იმის ქარტიისთვის გვაქვს ხელი მოწერილი რაღაც ევროპის ქალაქების რაღაც თვითმმართველობის გაერთიანება. აი რაღაც აი ყველა ეს რეგულაციები ირონიული არის ის, რომ ევროპის სახელით კეთდება და ეს ამას იმიტომ ვაკეთებთ, რომ ევროპაში წავიდეთ და ეხა ევროპაშიც არ მივდივართ და ეს რეგულაციები შეგვრჩა და არათუ შეგვრჩა, გვიმატებენ ზევიდან და არგუმენტი არის იგივე, რაც იყო ორი წლის წინ რა. და ცოტა ირონიული არის. ამას შეხვედრები ხო არ გაქვთ იქით კვირას, მაგალითად რომელიმე პროექტთან დაკავშირებით? კი, ჩვენ დაგეგმილები ვართ უკვე. ერთი, იცი შენ რომ კალბან მაყურებელსაც თუ ახსოვს, ინიცირებული გვაქვს რა ხიდის პროექტი. კი. ამასთან დაკავშირებით უკვე მერიის სამსახურიდან დაგეგმილი გვაქვს ოთხშაბათს შეხვედრა. გარდა მაგისა, უკვე ვესაუბრე და მექნება შეხვედრა უკვე საკრებულოში შევხვდებით ქონების სააგენტოს, რომ აი ზუსტად ამ თემებზე დავილაპარაკოთ, რომ რაღაცნაირად მე მინდა რომ თვითონ იმ ადამიანებთან ერთად და ისინი ცხადია ამ პათოში მეთანხმებიან, რომ ანუ ბიუროკრატია თუ გვაქვს ბიუროკრატია ეფექტიანი მაინც იყოს და ეს რაღაც ის პროცედურები მაქსიმალურად გავამარტივოთ, რომელიც სჭირდება, რა ვიცი, რამდენიმე კვადრატული მეტრი მიწის თუ უძრავი ქონების, რა ვიცი, გაქირაებას თუ გაყიდვას და რა საკანონმდებლო ჩარჩოებით ხელმძღვანელობ ერთად გავივლით ამას და პირიქით მე ვიქნები მოწადინებული, რომ მაქსიმალურად გავუმარტივო მათაც გადაწყვეტილების მიღება. და ჩემი ინტერესი ისაა, რომ ადამიანებს გავუადვილდეთ, გესმის? იმიტომ რომ შენ ხო გესმის, აი როდის ალბათ რამდენი ხნის წინ დააგენერირა ადამიანმა რაღაცა სურვილი, რომ მოთხოვნა, რომ ეს ექირავებინა. 14 კვადრატული მეტრი. ჯერ აგერ ნახეთ, აგერ დავსქრინეთ კიდევაც, ამ 14 დოკუმენტი შეიქმნა იმისათვის, რომ ამ 14 კვადრატული მეტრი მიწა გაქირავდეს რა. თავი ადამიანებმა დრო დახარჯეს, ენერგია დახარჯეს, ამ სამსახურმა, იმ სამსახურმა შეფასდა ამის კომერციული ღირებულებაც, ყველაფერი აი. გამზადა და ერთი იქ ხომ დაიხარჯა გარკვეული დრო მუნიციპალიტეტში. ეხლა შემოვიდა ეს საკითხი ჩვენთან, ნუ რა ვიცი, ალბათ ერთი ორი კვირა სანამ რომ შემოვიდა საკითხი, სანამ შევიკრიბები თუ საკრებულოზე გავა, კიდე დაიხარჯება დრო და არ ვიცი, აი ეს იმდენად, აი თუ ადამიანები მართლა აფასებენ ერთმანეთის დროს, უნდა მიხვდნენ, რომ რამდენ მნიშვნელოვანია, ხო, ეს ადამიანი სადღაც ზის და ორი თვე ელოდება ელემენტარულ რაღაცას, რომ იქ ირავოს რაღაცა მიწის ფართი, რაღაცა კონკრეტული საქმისას, რაღაც ამოცანა აქვს რა. ნუ იმდენი ორგანოს დასკვნა უნდა, რომ ალბათ აი წარმოდგენას არ გქონდეთ. და მერე კიდე ცუდი კიდე ისაა ვთქვათ, რომ ეს რომ იყოს რაღაც შინაარსის მატარებელი და ეს არ იყოს ფორმალური, კიდე იტყოდი, რომ ნუ რა ვიცი, მე ხო რამდენიმე სხვა მას დავესწარე. იქ ხო აი ესეთ საკითხებზე ხო საერთოდ არც ერთ იმ დასკვნაზე, არც ერთ იმაზე, არც კითხვაც კი არ დასმულა, გესმის? აი რაღაცა რო იყოს, რომ აი აბა ეს როგორ არის? ერთ-ერთი რა ვიცი, მე ვსვამდი კითხვას, რაღაც უბრალოდ მაინტერესებდა ტექნიკური ნაწილი თორე შინაარსში არა შინაარსში თორე რა ვიცი, ბიუროკრატმა იმუშავა, ახალგაზრდა კაცია, რაღაცა დათვალა, წესებს შეადარა, ესე, თავის დასკვნა დაწერა, მოიტანა. რა და ასეთი არის 14 დასკვნა, 14 წინადადება და ფოტოები, ნახაზები, გეგმები, რავი. და ამას ახლა კიდე იქ ამდენი სამსახურმა გაიარა, დრო დახარჯა, ეხლა მოდი ჩემთან, მე უნდა ვნახო, ჩემმა კოლეგებმა უნდა ნახონ, მერე უნდა დაველო კომისიის სხდომას, მერე კომისიაზე გავიტანოთ, მერე იქიდან გავიტანოთ საკრებულოს და რა ვიცი, ბოლოს რო უყურებ, რომ ეს ხდება 14 კვადრატული მეტრი მიწის, ნუ ხვდები, რომ რაღაცა არასწორია რა და აი ამაზე გვექნება კიდე შეხვედრა იქ და კვირას, რომ მაქსიმალურად ეს გავამარტივოთ, მოვახდინოთ ფუნქციების დელეგირება, ვნახავთ რა საკანონმდებლო აქტები არეგულირებს ამას, მათ შორის რა ლოჯისტიკური საკითხები, თუ სამართლებრივი რაღაცა და მაქსიმალურად ვეცდები, რომ ეს დავაფუშინგო, რომ ეს გამარტივდეს. ხო, აი მაგალითად, აი რომ მაყურებელსაც რო განვუმარტოთ, აი ეგ 14 კვადრატული მეტრის, ოღონდ პრივატიზაცია და იჯარით აღებაზეა საუბარი რა. არის მაგალითად არქიტექტურის სამსახურის პოზიცია, განმარტებითი ბარათი, სამხარაულის დასკვნა, შეფასება ფასის შესახებ, ესკიზები, ნახაზები, სააგენტოს წერილი არქიტექტურის სამსახურს და მოკლედ, ანუ ძალიან ბევრი დოკუმენტია დაგენერირებული და თან არის რაღაცეები რა, რისი, ასე ვთქვათ, ნორმატიზებაც შეიძლება რა. აი ბევრ დოკუმენტში შაბლონურად არის copy-paste იკითხება კიდევ კი, აი ერთ-ერთი ნიშანდობლივი ის იყო, რომ მაგალითად ერთ მერის ერთ-ერთი სამსახური მთხოვდა დაეზუსტებინა, რომ აი 5 მეტრიანი აი მაგალითად სიტყვაზე კაფის გარეთ დასაჯდომები გააკეთე და იმ დასაჯდომებს იქით თუ არის 5 მეტრიანი მონაკვეთი ტროტუარის დატყვევებული, რომ ხალხმა გაიაროს, იმოძრაოს რა. და ეს მოთხოვნა არის ბევრგან. აი ხო შეგიძლია რომ კანონში ჩაწერო ან დადგენილებაში, რომ აი მაგალითად თუ რაღაც კაფეს გარის ტერიტორიის მოწყობა გინდა, ისე უნდა მოაწყო, რომ 5 მეტრი დატოვო გზის სავალი ნაწილი. და ეს აღარ გახდეს ყოველ შემთხვევაში თავიდან ეს ანუ წარმოიდგინე რა ხდება, რომ ეს მერიის სამსახური კითხვას წერილს ამზადებს, კითხვას აუგზავნის იმას. ის მერე ზომავს, იქ სამხარაულის დასკვნაც უნდა ინახოს. არა, რა ზომავს არა, ის ეგ პასუხი შაბლონურია, გესმის? ოკეი, მაგრამ დაიცავი. ეგეც შაბლონია რა, ის იმან ეგრევე პასუხისმგებლობაც კი მოიცა რა, ვიღაც რომ მეტყვი კაცო აქ 4 მეტრაო, ის იტყვის მე რა ვქნა ზომა ხო დავწერე 5 მეტრაო, გესმის? ანუ იმანაც მოიცილა რა თავიდან რა, შეიძლება ის წარმოიდგინო რომ ყოველ კონკრეტულ შემთხვევაში შეიძლება შეხედო შენ რომ ნუ ის სადღაც შეიძლება 5 მეტრა იყოს, 2 მეტრა იყოს, მაგრამ შენ ხო რაღაც უნდა დაასტანდარტიზირო რა, კარგ მინიმუმ რომ ადამიანმაც იცოდეს რომ აქვს უფლება ესეთი რამის გაკეთების. რომ მოითხოვო. ან რა საჭიროა მეტრაჟის დატოვება, უბრალოდ თქვი, რომ რაციონალურად თუ არის ადგილი საკმარისი იმის, რომ იქ ხალხმა იმოძრაოს. აა დაადგინე მინიმუმი დაადგინე, მინიმუმ 2 მეტრა, всё. და დამთავრდა იმას ეცოდინება მერე შემსრულებელს, რომ 2 მეტრა არის, 2 გაუვლებს ხალხს და ესე გააკეთებ რა. ხო და ბევრია ესეთი რაღაცები ყოველ, ანუ საკრებულოში. კაცო 14 დასკვნა, ბევრი 14 დასკვნა არის ეგეთი სხვადასხვა. არა, საშუალოდ ჩვენ დავთქვათ, ერთ კვადრატულ მეტრზე არის ერთი დასკვნა. ანუ 14 კვადრატული 14 კვადრატული მეტრი, დაჟე უფრო ნაკლებიც, იმიტომ რომ. ზოგან ეგ საშუალება მეტი გამოვა. მეტი გამოვა, იმიტომ რომ 14 კვადრატული მეტრია და 16 არის ის, ანუ 16 ფაილი არის რა, უფრო ხო და ჩვენ იგივე ფაილების რაოდენობა გვაქვს 4 კვადრატული მეტრის შემთხვევაში, ანუ იქ არაეფექტიანობის კოეფიციენტი კიდევ უფრო მაღალია. საერთოდ მაღალია რა. და უბრალოდ არის, ანუ მაყურებელს რო უთხრათ, რომ არის მაგალითად დიდი პროექტები, რომელსაც ეგრეთ წოდებული გერგე ჭირდება რა, აი ავხსნათ რა არის გერგე, ესა განაშენიანების რეგულირების გეგმა, რომელიც მოითხოვება კონკრეტული ტერიტორიის განაშენიანების უფლების მისაღებად, ანუ თანხმდება, სანამ პროექტი შედგება, თანხმდება აი როგორ განთავსდება ამ ტერიტორიაზე რა სახლი, გზა, გამწვანება, ისა და ნუ ხდება ესკიზის დონეზე და პარამეტრების დონეზე ამ გერგეს შეთანხმება რა და ხო, ბევრი кейსია ეგეთი, ნახეთ, გუშინაც შემოვიდა ეგეთი ტიპის საკითხებიც დიდი მიწის ტერიტორიებზე გერგეს მოთხოვნა და მაგრამ მანდაც, რა ვიცი, დღეს მოვიკითხეთ ხო, ნიკას ველაპარაკეთ, სხვა მაინტერესებდა ტექნოლოგიებს, ჩვენ მაგ კომისიაში არა ვართ ურბანულში, მაგრამ ნუ ნიკამაც მითხრა, რომ ნუ პრაქტიკულად აქ მაგ დონე პრეზენტაციის დონეზე ხდება პრეზენტირება. სლაიდებს. ხო, თორე იქ რამე არ კითხვის ნიშნებიც კი არ არსებობსო რა, ანუ რაღაც ერთ-ერთი მე ვსვამ კითხვის ნიშნებს. ეს არის ნიკა ჩერქეზიშვილი იმის. ლელოს. ხო, ლელო. ხო და აი როგორ გითხრათ რა, აი თვითმმართველობა ხო, რაღაცა გინდა რომ აი მართლა აი ფუნქცია დაინახო რა, სწორი ფუნქცია დაინახო რა. იქ ხო, იქ სიარულს ხო რაღაც აზრი უნდა ქონდეს რა, რომ ანუ რაღაცას წყვეტდე და ეს არ იყოს ბუტაფორიული შენობა რა. და ისეთი არის ხო, ანუ საკრებულო იმასაც არ იხილავს, რაც უნდა განიხილოს და იხილავს ისეთ რაღაცებს, რაც საერთოდ არ უნდა განიხილოს. აი მაგალითად ეს 14 კვადრატული მეტრიც და სიტყვაზე განაშენების რეგულირების გეგმა 3000 კვადრატულ მეტრზე ყველა მოდის თქვენთან. საერთოდ და არის რაღაცები, რაც დიდი პროექტებია, იმას საკრებულოს დასკვნებელად დაჭირდება, იმიტომ რომ აი მაშინ დიდი ღომში გუდვილთან რომ უნდათ რაღაც აშენება, მანდ არის რომ ეხლა 6000 კვადრატული მეტრი თუ აშენდა, იქ იმდენი დამატებითი რავი ერთი 2000 ოჯახი თუ გადმოცხოვრდა, იქ ერთი მინიმუმ 2000 მანქანა დაემატება იმ ადგილს და იმ ქუჩას. ისედაც დიდი ღომში ვინც ცხოვრობთ და გაგივლიათ, სულ საცობები არის ბოლო პერიოდში. ექვსი კორპუსია ხო, მე მგონი ექვსი კორპუსი არის მოთხოვნილი და წარმოგიდგენთ რამხელა დიდი პროექტია. კითხვის ნიშანი ხო უნდა გაგიჩნდეს? კოეფიციენტებს ცვლიან და რაღაცები. კითხვის ნიშანი არავის არ უჩნდება და უბრალოდ როგორც იქნებ რაღაც ქვედა დონეზეა კიდე განხილვა და ჩვენ არ ვიცით ეს. ანუ კომისიის გარდა, მაგრამ ხო არ ვიცი. არა, საკრებულოს დონეზე არ არის. მერიის დონეზე არის, ანუ მაგალითად მერიის დონეზე ცხადია, კაცო, ეს მზადდება და იქ სამსახურები ჩართულები არიან, გასაგებია, მაგრამ აქ მეთქი აი კომისიაზე კითხვის ნიშანი არ უნდა გაგიჩნდეს, რომ დიდი ღომში რაღაც ისეთი ამბავია, იქ მოძრაობა გზები დატვირთულია და კიდე ამ 2000 ოჯახიანი უბანი ჩნდება შესასვლელში და აი როგორ არის გზები ორგანიზებული. ანუ ესე კარგად იყო იქ პრეზენტირებული, რომ კითხვაც კი არ გაგიჩნდა? აი როგორ შედის, ანუ ენდობიან კოლეგებს მერიიდან. არა, ნუ შეიძლება ენდობოდე ხო, მაგრამ რა ვიცი რა, კომისიაში რამდენიმე ადამიანია. ნუ თუ ყველა ერთ აზრზეა, ყველას მოწონს, ყველა ოკეი არის იქ, რა ვიცი. ის სხვათა შორის ავთო ეგ მოინიშნე და ნიკას ვუთხარი და ჩვენ ერთი ურბანო შეგვიძლია დავესწროთ ხოლმე რა ურბანოვის ხდომებს და 19 დეკემბერს არის პირველ საათში. 19-ზე ჩვენც აგვაქვს ხდომა ერთმანეთის ნახევარზე. ჩვენ დილის ხო და რა შევუაროთ, მე მაინტერესებს ეგეთი მით უმეტეს მაგალითად. მიუხედავად იმისა, რომ შენ კომისიის წევრი არ ხარ, მაინც შეგიძლია კითხვები დასვა და მონაწილეობა მიიღო და უბრალოდ ძალიან საინტერესო იქნება, იმიტომ რომ დარწმუნებული ის იმაში ვარ დარწმუნებული, რომ ეს იმხელა პროექტია თავისი არქიტექტურიდან დაწყებული, იქ გზებით და რაღაცებით დამთავრებული რა, რომ კომპეტენცია რამდენად შეიძლება ეყოს საკრებულოს რიგით წევრს, ნუ ქართული ოცნებიდან რა, ვინც ცოტა ისე არის მოხვედრილი, რომ ეს ყველაფერი მართლა განიხილონ რა. ანუ კითხვა რომ დაგებადოს ხო, კომპეტენცია უნდა ქონდეს რა და მე დარწმუნებული ვარ, რომ უბრალოდ მაგის ვიღაცები იქნებიან კაცო კომისიაში კომპეტენტურები და დარწმუნებული ვარ, ხო, დარწმუნებული ვარ. ხო და რაღაც დონეზე მე ვფიქრობ შეიძლება რაღაცა ეს პროცესი მანამდე კიდე რაღაცას გადის რა, რომელიც ჩვენ არ ვიცით, არ ვიცი. ეს მოსაკითხი გვაქვს, გასარკვევი გვაქვს, აი კომპეტენტური ადამიანები შეიძლება მანამდე სწავლობდნენ და შეიძლება კითხვასაც უსვავდნენ, მაგრამ ნუ ჯერ არ ვიცით, მე ეგეთ რაღაცასთან შეხება არ მქონია. ნუ ნახოთ. ნუ ნახოთ და იმედია. სხვათა შორის ამაზე რა გამახსენდა, იცი, აი აღარ მახსოვს რა ჩეკრება ვიყავი და იქ რამდენიმე იმის მაჟორიტარმა დააყერა ესეთ სახის პრობლემა. რომ შეკეთებული გადახურვები ისევ ზიანდება. საუბარია მრავალსართულიან საცხოვრებელ სახლებზე, ხო, ძველ კორპუსებზე, როცა სახურავი ზიანდება, მერე მერიის არსებობს ეს პროგრამები ამ ხანაგობებთან ერთად აკეთებენ ამ სახლების გადახურვას და იქ გაიჟღერა, რომ რამდენიმე ქეისი და არაერთი ქეისი, როცა ახლად გარემონტებული ეს სახურავიდან ისევ ჩამოდის წყალი და ვიდეოებიც ქონდა ბიჭებს გადაღებული რა და მოტანილი იქ აჩვენებდნენ მერიის სამსახურს, რომ რაღაცნაირად ეს პრობლემა პრობლემად დარჩაო და როცა ეგეთი საკითხი დგება, აი სამსჯელოა, გესმის, იმიტომ რომ მე ხა ვინაიდანაც ეს პროფილურად მეხება და რაღაც კომპეტენტურიც ვარ ამ ნაწილში, იმიტომ რომ ზოგადად ჰიდროიზოლაცია ზოგადი პრობლემა არის რა ამ ქვეყანაში და ეს ძველ კორპუსებს კი არა, სრულად ახალ კორპუსებს და ახალ შენობებზე არის ხოლმე ეს პრობლემები, იმიტომ რომ აქაც არ არის საკმარისი ცოდნა, არ არის საკმარისი გამოცდილება, არ არის საკმარისად, ასე ვთქვათ, გამოცდილი მასალები, რომლითაც უნდა მოახდინო ჰიდროიზოლაცია და უამრავი შემთხვევა კერძო კომპანიებს და პრობლემა აქვს რა შენობების ჰიდროიზოლაციასთან დაკავშირებით და მაშინ მე ერთ-ერთი ვარიანტიც კი შევთავაზე, რომ ფულს ვხარჯავთ, მაინც ვერ კეთდება ხარისხი. დიდი ალბათობით ეჭვი მაქვს, რომ ვერც გაკეთება, იმიტომ რომ ის რომ გაკეთეს ისე ფუნდამენტურად ხარისხიანად, ნუ ეჭვი მაქვს, რომ ასეთ რამდენ ფულს არ დახარჯავენ რა, იმიტომ თითო კორპუსის ესე შეკეთება საკმაოდ ძვირი იქნება, ძალიან ძვირი დასჯდება. ხო და მე ასეთ ალტერნატივას შევთავაზე, მაგალითად, რომ მოდი რა ამ ხანაგობებს ვაჩუქოთ აი ბოლო სართულის კოეფიციენტი რა, ანუ ვგულისხმობ რას, რომ აი ბოლო სართული მივცეთ რაღაც, ისედაც ეგ პრობლემა ძირითადად აქვს ან ხრუშჩოვკებს, ან რვასართულიან სახლებს, ხო, ძველ კორპუსებს, ხო, რომლებიც ისე იდენტურები არიან თავისი ასე ვთქვათ, არქიტექტურულ ნაწილში და პირდაპირ გავაკეთოთ აი შაბლონი, აი ესეთი ბოლო სართულის მოწყობის, ეს არ იყოს მძიმე გადახურვა, მძიმე ეს კონსტრუქციული დაშენება, რომელმაც შეიძლება გამოიწვიოს რამე კონსტრუქციული პრობლემა შენობის, მაგრამ მსუბუქი გადახურვით, ასე მსუბუქი კონსტრუქცია და შეშთის გადახურვით მოეწყოს, ანუ შეიქმნას იქ ბოლო სართულზე საცხოვრებელი ფართი და გადაიხუროს უკვე ისეთნაირად, რომელსაც არ გაუჩნდება ბრტყელი გადახურვის ნაირი ჰიდროსაიზოლაციო პრობლემა. ანუ გადაიხუროს უკვე ჟეშთით. ეგეთი პრაქტიკა, ეს არ არის რაღაც ისეთი ნოუ-ჰაუ, ეგეთი პრაქტიკა მე ვნახე პრაღაში, ჯერ კიდევ რა ვიცი რამდენიმე წლის წინ, შეიძლება 10 წლის წინაც. იქ ბევრად ძველი კორპუსები აქვთ. ხო, ძველ კორპუსი და აი ესე სხვათა შორის ცენტრალურ უბნებში იყო ეს, იმიტომ მოხვდა რაღაც ჩიტი იმის ჩიტის ბუდეს თუ რაღაც ეძახდნენ, ესე მახსოვს ამ მაგას და მართლა ეგრე იყო იმ ძველ სახლებზე იყო აი ეს ბოლო სართულზე აი ესეთი ტიპის გადახურვა იყო, ანუ სწორი და მე გვერდებზე ჩამოსული და რო წყალი ანუ ცდება რა შენობას ისე ჩვენი ჟეშთის გადახურვა, თუნუქის გადახურვა არის რა და საერთოდ მოიხსნა პრობლემა და ეს მისცემს ერთი ეს რამდენიმე კურდღელს იგებ, ერთი რომ ჰიდროიზოლაციის პრობლემას მართლა აგვარებ, მეორე ქმნი ფართს და ეს ფართი მისცემს იმ ამხანაგობას საშუალებას ამის გაყიდვა ან თუ გინდა მეზობელმა გააკეთოს არა გაინაწილო, ხო, ანუ ამ ფართის ღირებულება მათ ბევრ რამეს მოუწევს, შეიძლება ფასადიც კი გაურემონტოს, ანუ გაალამაზოს კორპუსის ფასადი, ლიფტი გამოცვალოს, გესმის და საერთოდ არ შეეხოს ბიუჯეტს ეს ამბავი, საერთოდ. აი ბიუჯეტმა უნდა გაცეს მარტო აი ციფრი მიცეს რა, რომ რა ვიცი, აი გაძლევთ ბოლო სართულზე 200 კვადრატული თუ რაც არის 200 კვადრატული მეტრის სახურავის გაკეთების უფლებას რა და აითვისეთ ეს შექმენით საცხოვრებელი ფართი, გაყიდეთ და საერთოდ გამანებეთ მე თავი. აგერა გაქვთ, ღირებულებას გჩუქნით. ხო, ორი სიტყვით რო ვთქვათ, საჯარო პრობლემის კერძომდე დაყვანა ხდება, იმიტომ რომ იმას თუ ეუბნები, რომ შენია. მესაკუთრეა. ხო, მესაკუთრეა რა, აძლევ და უკვე თვითონ მიხედავს იმ. კი, ვეუბნები, შენ ხო პრობლემა გაქვს მესაკუთრე და აი დაჟე იქ რო რაღაც არ მოხდეს, პირდაპირ ეტყვი რა. აი ეს არის თქვენი პრობლემის გადაწყვეტა. მე რაც არ უნდა წერილები მწერო, მე შაურს არ მოგცემთ რა. იპოვეთ, შეთანხმდით, იპოვეთ ინვესტორი, ან ისა ისა. თუ ვერ თანხმდებით ან განხეთქილება გაქვთ რაღაცა, მაშინ მე გავაკეთებ ამას, რომელსაც მე გავყიდი ამ ფართს. ოკეი ხართ? სხვანაირად ეს არ გვარდება რა. ესე ორი გამოს შენ გეყოლება, რა ვიცი, გამოაცხადეთ და ვინ არ გააკეთებს მაგას. შექმნის ფართს, გაყიდის და რა ვიცი, იმასაც გაუკეთებს და მერიასაც კიდე და შეიძლება რაღაცა დარჩეს კიდევაც რა. აუ, ეგ კი არა, ანუ გადახურვა კი არა, ხალხს გონია რომ მაგალითად აი ლიფტებზე არის იგივე პრობლემა, ამორტიზირებულ ლიფტებზე. აი ესეც ასევე ეხება საბჭოთა კორპუსებს რა. წერილი წერილზე მიდის მერიაში და ხალხი ითხოვს, რომ მერიამ შეუცვალოს მათ. ლიფტები. იმიტომ პრაქტიკაა ესეთი და არა თვითონ დადონ ფული, მაგალითად, კაი ლიფტი იყიდონ და კაი კონსტრუქცია სიტყვაზე, აი მაგასაც მერიას თხოვენ და აი ახლა გეტყვი კიდე ერთ რამეს გეტყვი რა. აი მათ შორის შემოდის საკითხები, რომელიც ეხება ინდივიდუალურ მენაჟენთა ამხანაგობების პრობლემებს. ეს პრობლემი რაში მდგომარეობს? რა ვიცი, ვიღაცა კაცმა გადაწყვეტა მშენებელმა დეველოპერმა გადაწყვიტა სახლის აშენება, დაიწყო ფართების გაყიდვა. მაგრამ კეთის ისე მოიქცა, ან გაკოტდა, ან რაღაც არ აქვს მნიშვნელობა, მოკლედ მენაშენებმა ვერ მიიღეს ბინები რა. და ესენი ლაგდებიან, მიდიან მერიას და გვიშველებთ და ეს მერია ჩველის. იღებს ამ ვალდებულებას, რომ უნდა მეხო რაღაც ორი კერძო სუბიექტი ერთმანეთში ვერ დალაგდა. რა მერიის გასარჩევი ესა და რა მერიის მოსაგვარებელი ეს პრობლემა? ეს ისეთ რა რო ნახავ იქ რო ჩაიკითხო რა ღირებულებებს ქონებებზეა ლაპარაკი, გადაირევი რა. კი, მერია ახორციელებს მერე ამათ დაკმაყოფილებას ფართებით. მერე ბევრი გაგება. ხო, ანუ მაგრამ უყურე რაშია საქმე, ორი დამოუკიდებელი შეიძლება ერთი იურიდიული, მეორე ფიზიკური პირის გარიგებაში იქ რაღაცა მოხდა. ნუ რამდენი რამე ხდება. ნუ შენ წარმოგიდგენია რომ ყველა ესეთი დარღვეული კონტრაქტის შენ იყო პასუხისმგებელი მატერიალურად, აქ ხო მატერიალურ პასუხისმგებლობაზეა ლაპარაკი ესმის. თორე შეიძლება მოიფიქრო შენ მექანიზმი, რომ ამ ხალხს უთხრა, ნუ შეცდით, რა ვიცი, აი რა ჩუქნით რაღაც კოეფიციენტს, აი რა ვიცი, ფართი, დავუშვათ ვერ მიიღეთ 10,000 კვადრატული მეტრი. აქ ჩუქნით კოეფიციენტს, წადით და შეუთანხმდით ვიღაც დეველოპერს და რა ვიცი, რა გიშენოთ, რა ვიცი. და დააშენოს, გადააშენოს რაღაც ახალ პროექტზე, ნუ გაადიდოს ის პროექტი. არის აი რაღაც დაახლოებით ეგეთი მექანიზმი, მაგრამ ძალიან ჩართულია ამაში მუნიციპალიტეტი, გესმის? აი ვაფშე ძალიან ჩართულია და პლუს მატერიალურ თითქოს რაღაცა მატერიალურ პასუხისმგებლობას იღებს და რა ჩემი საქმეა შენ და შენ რო ვერ აუშენე თამაზის ბინა და მოხვედით ჩემთან მიშველო მე რა შუაში ვარ. რა სად არის ის ჩემი პასუხისმგებლობა, სად წარმოიშვე ეს პასუხისმგებლობა? ხო, არსად მარტო ადამიანის თავებშია და ხშირად ეს ორ კერძო პირს შორის და მაგიტომ არის სასამართლო სახელმწიფო როგორც პატრონის პრობლემა თავებში. კი, პატერნალიზმის. მაგიტომ არის რომ შენ შეგიძლია წახვიდე და ჩვეულებრივ სისხლის სამართლის დანაშაულია კაც, იმ კაცს უნდა უჩივლო და დაიჭერენ სავარაუდოდ და იმ ფულსაც რაც ხო, თაღლითია რა. თაღლითია. მაგრამ აქ უბრალოდ ხანდახან აი ხშირად შემთხვევები, როდესაც აი ესე გაიქცა ადამიანი, ფული აიღო სიტყვაზე, ვითომ სახლს აშენებს, ფული აიღო ყველასგან, გაიქცა. იმას ვერ პოულობენ, ან იმისგან ფულის ამოღება შეუძლებელია. და კი, და ეგეთ შემთხვევებს იღებს ხოლმე მერია. ავთო, რამდენი ქეისი იქნება, შენ ხო წარმოგიდგენია, რამდენი ეგეთი ქეისი იქნება, რა ყოფით პირობებში, რამდენი ვიღაცას დაპირდება რაღაც სამუშაოზე მოგაწვევ, ან საზღვარგარეთ წაგიყვანო, ხო არის ხოლმე და ვინმე გადაგვადა, ახლა ყველა შეთანხმებაზე მე როგორ უნდა ვიყო პასუხისმგებელი? არა, ხო, სწორია, მე არის სასამართლო, წადი გაარჩიე, კაცო, დააკისრე, მძიმე დანაშაულია, მძიმე იმით დასაჯე, იოლი დასაჯე დანაშაული იოლ დასაჯე და მთავარი ამბავი ის არის მატერიალური, რა ვიცი, ის ზიანი, რომ აუნაზღაურდეს რაღაცნაირად. მთელი ერი უნაზღაურებთ ზიანს. ეხლა დავდივარ და ორი კაცი ვერ შეთანხმდა და ეხლა მომადგე, მე უნდა მომადგეს, რომ ეხლა მე ხო მე უნდა გამომაცალოს რაღაცა ეს შეხედე რა. ფულის გამო მოდიან. ხო, საბოლოო ჯამში ხო, ანუ მერე აწובה საზოგადოებას ეს ტვირთი, რომ რაღაც ვიღაცის ალაკეთის სინდისიერებას ხო და აი სად ჩნდება, სად გაჩნდება ის კაცი რო არაკეთილსინდისიერია, ეს სახელმწიფოა ამაში დამნაშავე? ხო მაშინ ლოგიკური ჯაჭვი ესეთი არის რა. ესე გამოდის? ანუ სახელმწიფომ უნდა აკონტროლოს ადამიანების კეთილსინდისიერება? ხო, არა, სისულელე არის. ხო, აი იქ მიდიხარ, აი ბოლო ჯაჭვის ბოლოში რაღაც აი მიხვალ ისეთ აბსურდამდე, რომ და მერე ხვდები, რომ ეს იმიტომაა ეს ბიუროკრატია 620,000, გესმის? რომ აი ესეთ პასუხისმგებლობებია წამოკიდებული. და ამას უნდა ზდიო, იმის არ იყო სახლის ექსპლუატაციის ჩაბარება, რომ ისა, რა ვიცი, ეს გადაიქცა, აი როგორ გითხრა, რა ვიცი, რაც აი მშენებლობის ბიზნესში ვარ, სულ ექსპლუატაციის ჩაბარება, ერთხელ ვკითხე ჩემ მაცხოვრებელს, რა სიკვდილად გინდათ, აი ექსპლუატაცია რა გინდათ, თქვენი არ არის, მიხედეთ რა. არა, იცი რა, რატო უნდათ ექსპლუატაციის ჩაბარება, მერიას, მე რაღაც რო გაფუჭდეს, იქ მივადგეთო. გესმის? აი ტვინები როგორ არის, აი როგორ არის დამახინჯებული რა. რო შენი საკუთრება სადარბაზო თქვენია, სახურავი თქვენია, ლიფტი თქვენია, თქვენი კორპუსია, რომ მოუაროთ რა. და ნუ იბძვიან ექსპლუატაციაში ჩაცმები და მთელი მოტივი ამის ჩაბარების არის ის, რომ რაღაცა რო გაფუჭდება, მიადგენ მუქთად გააკეთონ, გესმის? თავის საკუთრებაში, რომ ვიღაცა იქ რა ვაკეში რომ შენ რაღაცა გააკეთო, გდანელი უნდა დაბეგრო, რომ შენ სახურავი გაგიკეთონ. იმიტომ რომ ექსპლუატაციაში გაქვს ჩაბარებული. და აი ეს მახით და არის მერე მერის პროგრამები, მერე თანამონაწილეობა, რაღაცა და ათას ლიფტი, შმიფტი, სახურავი, მაგ რა ჩემი საქმე. წადი ლიფტი თქვენია, თქვენ დადიხართ იმ ლიფტით. გააკეთეთ. გინდა ის გააკეთეთ, შინდლერი გააკეთეთ, გინდა ოტისი გააკეთეთ და გინდა რა ვიცი თურგული ჩახაროღლუ გააკეთეთ. მე რა ვიცი, რაც გინდათ ის გააკეთეთ. ხო, არა. იაფი გინდათ, იაფი გააკეთეთ, ძვირი გინდათ, ძვირი გააკეთეთ. ხო და აი ესე უამრავ რაღაცას მიადგები ესეც გესმის, აი იმისა არ იყოს რომ აი რა ვიცი ორბელიანს ხო მოგვწონს, კარგია ბაზარი არ არის, მაგრამ მეორე კუთხით შეხედე რა, რაღაც ადამიანებს მათ საკუთრებაში რაღაც ვაკეთებთ შობილებთ ყველა და რა მერე რა ვიცი ჩვენ რა. ხო, ანუ ვიღაცები ვიღაცის ხარჯზე იმას ხებულობენ რა. ხო და სულ არის აი ამ სიკეთის, აი ეს გადანაწილება, გადმონაწილება, სადღაც შეიძლება ეს რაციონალური იყოს, სადღაც ირაციონალური, მაგრამ საბოლოო ჯამში ასეთი მოძრაობა რა, ანუ ადამიანების ძარცვა, იმიტომ რომ რაღაცა ვიწრო ჯგუფების რაღაც ინტერესები დააკმაყოფილონ, ნუ არ ვიცი, სად არის მორალი, სად არის სამართალი, რა ვიცი, არც მორალია და არც სამართალია. არსად მორალი, არსად სამართალი. ის არის, რა ქვია. აუ, იმედია, ხო, იმედია ქონების მართვის სააგენტოს ხელმძღვანელთან ნაყოფიერი გამოვა შეხვედრა და მინიმუმ ამ რაღაცებს მაინც ჩამოგვაცილებ, იმიტომ რომ მეც არ შემილია ამ დოკუმენტაციის 14 კვადრატულზე. ავთოს დატანჯულია, იმიტომ რომ ავთოზეა პასუხისმგებლობა, რომ რაღაც ეს საბუდ ბრუნვას უყუროს ჩვენთან, ავთო არის ჩვენი კონსულტანტი საკრებულოში და იცის, ასე გრძნობს იქაურ სუნთქვას. გრძნობ და თან ამ ყველაფრის აბსურდულობას ისე ნათლად აბსურდულობა, მოდი არ გვინდა აბსურდულობა, ირაციონალურობა რა, ირაციონალურობა, აი ამდენი ადამიანი ვართ ჩართულები იმ საქმეში, რომელიც აი დილას ვეუბნეოდი ავთოს, რომ რა ვიცი, ერთი კაცი რო იждდეს ამ საქმეზე რა, მიბარებული ქონდეს მარტო გაქირავება, გაქირავება. ერთი კაცი გინდა, უცებ რა მოვიდა განაცხადი, მეორე არა, მესამე დღეს რა ვიცი, შეამოწმა ისა, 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 ვაფშე რა თუნდა ეს იმათი დასკვნები. ანუ ხო რაღაც პონტში, აი რაღაც თითქოს იმის გადაწყვეტილების გასაპრავებლად გროვდება ეს დასკვნა, ხო? რა ვიცი, დაურეკოს, რა ვიცი, მე ურბანული სამსახური, ბიჭო, აი ესა 5 კვადრატულია, რა უყავთ აქ გზა, რომ ესე ვქნათ, ისე ვქნათ, იმ ისე ტყვის ასე, всё მოხაზოს იმან და დამთავროს. რა თუნდა ეს ქაღალდომანია და ისა და მიიღოს გადაწყვეტილება, რა პრობლემაა? იყოს, რომ ავთო ლაბაძე არის მერის სამსახურში, რომელიც კურირებს მიწის ნაკვეთების დროებით იჯერ გაცემას. დამთავრებულად ავთო ერთადერთი რაც შეიძლება ავთოს მოვთხოვოთ, რომ წადი მაინც კომ გაიგე საბაზრო ფასი, მიდი ექსპერტიზის ბიუროში, დღეს ვესაუბრეთ სამხარეო, მარტივი პროცედურა, შევხარ, ის დაადგენს იქ ფასს, გამოკვლევას გააკეთებს, გეტყვის, რომ ეს ღირს $1000. ავთო $1000-ად გააქირავებ, მადლობა, ხელფასს წაიღებ. 1200-ად გააქირავებ, $30 ბონუსი გექნება, 160 ციხე. всё დამთავრებული ამბავია და მოტივირებული იქნება ავთო. რა ვიცი, კარგადაც გააქირავებს, ხო და აქეთ მონახავს კლიენტებს დაუწყებს ძებნას. ის კი არა რომ ვიღაც მოუნდა. არა, ნახავს იქ რამდენი თავისუფალი მიწა, აქეთ დაუწყებს კლიენტებს ძებნას რომ მიაქირავოს რა. აი ეს იქნება სწორი მოტივ. აი ხო მოტივაციები. და სად საჭირო ვიყიდე ვაფშე გაყიდე. კი. ხო და კიდე ერთი კითხვა მაქვს, აი ხიდის პროექტთან დაკავშირებით რა მოლოდინი გაქვს, ანუ ქართული ოცნებიდან, აი ხა თუნდაც შეხვედრა რომ უნდა გქონდეს ამ თემასთან, აი იქ არის რაღაც პროცედურა. კეთილგანწყობილები აი მოყვებიან, თვითონაც უნდათ რომ ეს გაკეთდეს თუ აი ხო არა, ნუ ახლა რო გითხრა რომ ახლა სადმე ისეთ რამეს წავაწყიდო, ეს რა ქვია, არ შეიძლება იმის გაკეთება, გატყილებ ეგეთი რამე ნამდვილად არ მქონია, არც მიფიქრე ესეთ რამე იყოს. უბრალოდ ეხლა ჩვენ ალბათ დიდი ალბათობით გვექნება ამ პროექტთან დაკავშირებით გადასალახავი გარკვეული ბიუროკრატიული ჯაჭვი რა. ნუ ვიცი, რაღაც უკვე გავიგო რაღაც კვლევებს აკეთებენ თურმე, მათ შორის როგორც ეს გადაწყვეტილებას იღებენ, მათ შორის ფრანგული კომპანია დაკეთებენ, ეგ ცოტა ის მეხამუშება, იმიტომ რომ იმათი ისაა ეგ. ასოცირების ხელშეკრულების არ იყოს რა, აი ეს კვლევები და შმლევები, რა ვიცი რა უნდა გამოიკვლევ ისეთი 40 წელიწადია ხიდი არ აშენებული იყო, რა ვიცი ფიცრის ხიდი რო გადადო, ეგეც ეფექტიანი მგონია იქნება და ბეწვის ხიდი. ხო, რა უნდა დავაშავოთ ისეთი ხიდის გადევით მტკვარზე 43 წლის მერე რომ ის რა ქვია პრობლემა გვქონდეს რა, ამიტომ რაღაც ახალი პრობლემა შევქმნათ რა, მაგის მე ხო არ მჯერა. ხო, მაგრამ ნუ მიუხედავად ამისა, რაღაც ალბათ გვექნება რაღაც საფეხურები გასავლელი იმისათვის, რომ მივიდეთ გადაწყვეტილებამდე და ნუ მე როგორც ასე. მინდა ამის გაკეთება და მე შევეცდები, რომ შენ კი მთელ თბილისს უნდა ამის გაკეთება. ხო, გავიაროთ ეს პროცედურები, ჩართოს, კვალიფიციურდეს სწორი ადამიანები ამ განაწყვეტილების როგორც მიღებაში და მერე ამის რეალიზაციაში და რა ვიცი, კარგი იქნება, რაღაცნაირად გამოცდილებასაც დავაგროვებთ, გავაკეთებთ, რომ ის რო დიდი ხანი არ აშენებულა, ეგ პრობლემაა ზოგადად რა, მათ შორის ცოდნის და კვალიფიკაციისაც რა, იმიტომ რომ ეს უნდა აკეთო, რომ მერე, იმიტომ რომ აი გახსოვს საკრებულოს კალათზე რო თქვა რომ აი ვარკეთილის პრობლემა გვაქვს იმ მეტროს, იმ შესრულებას ვერ ვნახულობთ რა. ეგეც ჩათვალე, ხო, ეგეც კვალიფიკაციის პრობლემაა რა, იმიტომ რომ იქ ერთი ორი ალბათ კონტრაქტორი იყო, რომელმაც კვალიფიკაციის გამო ვერ შეასრულა ეს სამუშაო, ალბათ დაისაჯა, ალბათ დაიშტრაფა რაღაცა და იქ გახედვა არ უნდა და მათ შორის დანარჩენებაც რო ნახეს, რომ ეს кейსი როგორ დამთავრდა, რომ იქ ფინანსური ზარალი თან რა ვიცი ვიღაცა დასაჯეს ან რაღაცა, საერთოდ არ უნდა იქით გაკარება რა და ამიტომ მიუხედავად იმისა, რაც არ უნდა სურვილი ქონდეს მუნიციპალიტეტს ამის გაკეთების, შესრულებას ვეღარ ნახულობს რა. იმიტომ რომ იმან იცი უკვე ეშინია რომ შარში უნდა გაყოს თავი. ხო და ეგ ხო საიდან მოდის, ეგ მოდის იქიდან რომ ხო არ არის ამხელა თაღოვანი მეტრო სისტემა, იმის კეთილმოწყობა რაღაცა, რაღაც სპეციფიურ ცოდნას მოითხოვს, სპეციფიურ გამოცდილებას და ეს რო არ გაკეთებულა 40 წელიწადი ხო სად არის ეს ცოდნა, სად გაქრა ხო? იყო ადრე ეგეთი კომპანია ბანკში რო ვიყავ, მაშინ კლიენტი ყავდა, საგვირაფშენი იყო ეგეთი, გვირავებს აკეთებდა სპეციალიზირებული კომპანია იყო და ეგეთი კომპანიები იყვნენ, რომელსაც აი საბჭოთა კავშირიდან მოძდებდათ აი ეს გამოცდილება, რომ კი კვალიფიკაცია, რომელიც არა მარტო საქართველოში, ესა თბილისში და საქართველოში ფუნქციონირებდა, საერთაშორისო ის ქონდათ, რა ქვია, გამოცდილება და ის საბჭოთა კავშირის სხვა ქვეყნებში აკეთებდნენ ობიექტებს და ეს გამოცდილება იყო. ეხლა 40 წლის განმავლობაში როცა არაფერი არ აკეთებდი, რა ის გვირაბი, მეტრო როგორ ფუნქციონირებდა, კი იცი, გაკეთება კი არა, ვაგონები არ იყო, დრო იყო და ხან დენი არ იყო, ხან ის არ იყო და ამიტომ ეს გაქრა მერე ის საგვირაბშენის ხალხს რუსეთში გადაბარგდა მნიშვნელოვანი ნაწილი. ესეთი იყო ალბათ ხიდებსაც იგივე ბედი ეწია. აი ეგ სპეციფიური ცოდნა, სპეციფიური გამოცდილება ის სულ საქმე უნდა აკეთო კაცო, რომ ეს ცოდნა გამოცდილება დაგროვდეს, გაიზარდოს ის ხალხი რა. ხო, უნდა ქონდეს ანუ მასშტაბი ისეთი, რომ ამას აკეთებდე და აი იმას რო აკეთებ, რა ქვია, აძვანკა დაზვანკა, რა ვიცი, გააკეთებ ერთ პროექტს და მერე დაისვენებ და რაღაც 5 წლის მერე გააკეთებ მეორეს, ცხადია რომ ეს ცოდნა და გამოცდილება გაგირბის ან იკარგება. ხო, რავი, ვნახოთ მოკლედ, ძალიან დიდი იმედი მაქვს, რომ ერთი ხიდი დაგვემატება ქალაქში. კი, მეც მინდა სურვილი მაქვს და რა ვიცი, მე ვფიქრობ, რომ ცუდი სურვილი არა გვაქვს და არა, პირიქით ძალიან კაი. იმედი რომ მივუხროთ ყველა რო სარგებელს მიიღებს და ბოლო საკითხი დღეს არის ის, რომ მე რომ მქონდა მოლოდინი, აი წინა გადაცემაში ჩვენ ვახსენეთ ეგრეთ წოდებული მე ვეძახი ელიავას მუშების დადგენილებას რა, რომ იმიტომ რომ ძირითადად პირდაპირ მათ ურტყავთ რა. ეგ არ არის ხო ჯერ მიღებული? არა, შენ ხედე, ეს მიღებული არის 2020-ში. და ჯერ კიდე რა. უბრალოდ შენ ჩასაფრებული ხარ და ელოდები გაგრძელებას. ხო, ოღონდ 2020-შია მიღებული და უნდა ამოქმედებულიყო 2021-დან რა. მაგრამ ეს წლები ყოველ წელს შემოდის დადგენილება, ამ დადგენილების ერთი წლით გადაწევის შესახებ. ხო და მაგაზე ჯერ არ შემოსულა. ჯერ არ შემოსულა რა. ველოდები, იმიტომ რომ ამ ბოლო დროს რაღაც აი ცოტა ისეთი აი ქოცებსაც ხო თავისი ექსპერტები ვით ვიღაცები ყავთ რა და ამ ბოლო დროს აი მაგალითად აი პალიტრაზე და სადღაც არის რომ ანუ ეს ექსპერტები გამოდიან და სანდომიანი სახით ამბობენ რომ ეს არ შეიძლება ქალაქში რომ ამდენი ისეთი ობიექტები იყოს რომელიც ბევრ მტვერს იმაშვებიან, ასე ვთქვათ, ბევრი მტვერი აქვთ ან არ შეიძლება რომ მაგალითად ზეთს სვლიდნენ ელიავას და ეგეთი ვიღაც ექსპერტები უკვე ნელ-ნელა რაღაც გამოდიან და ამბობენ რა ცუდია ქალაქისთვის სიტყვაზე ელიავა იქ რო არის და რა კარგი იქნება ყველასთვის თუ კი ქალაქგარეთ გადავა რა. ხო და ხო და მე რატომღაც სადა რა არის სიკარგე, ანუ ესე იგი შენ რომ მოგინდება რა ვიცი შუშის დაჭრა რაღაც სახლში რაღაც გაკეთებ, ნუ გაიარო ქალაქგარეთ უნდა წახვიდე, ხო და იქიდან მოიტანო, რა ვიცი ეს კომფორტია, ვისთვის არის კარგი? ნუ შეიძლება ლამაზი რაღაც ელიავას ბაზრობის გამო ლამაზი რაღაცა გაჩნდეს, მაგრამ ეს რომ კარგია აპრიორი ამას არ ნიშნავს. ხო რა და თან ანუ მე ეს ექსპერტებიც რომ მაგას ლაპარაკობდნენ და რაღაცა მგონია რომ აქეთკენ უბერავს ქარი რომ ალბათ ამ დადგენილებას საბოლოო ჯამში მაინც ამოქმედებენ 1 იანვრისთვის, მაგრამ არ ვიცი შენ ფიქრობ რომ ეხა თუ არ გადავადდა შეიძლება ამოქმედონ? არა, შეიძლება არა უეჭველი ამოქმედება, იმიტომ რომ დადგენილებაში წერია რა უნდა მოხდეს რომ ამოქმედება? აი მაგალითად ეს დადგენილება განსაზღვრავს ადგილების ჩამონათვალს, სადაც მაგალითად არ შეიძლება შავი და ფერადი ლითონების ჯართის, რაღაც ექსპლუატაციიდან გამოსული მანქანების შეკეთება და ასე შემდეგ. ჩამოწერილია ბევრი, მაგალითად საცხოვრებელ ზონაში. რომელსაც ელიავა ვერ დააკმაყოფილებს. ვერ დააკმაყოფილებს. არა მარტო ბევრ ობიექტებს ეხება ეს, უბრალოდ ელიავა არის ყველაზე ეს თვალსაჩინო მაგალითი რა, აი ქალაქში რო ყველა მიცის რა, მაგრამ ვიღაცას რო სიტყვაზე უბანში აქვს გახსნილი პროფილაქტიკა, შეიძლება იმასაც შეეხოს, იმიტომ რომ გზეთის გამოცვლა ხდება და შეიძლება მიწაზე. მან საბოლოო ჯამში რაზე დავა გეტყვი მე რა. ეგ ელიავას ამბავი გადაწყდება დღეს აი მიწის და უძრავი ქონების ფასი იზრდება რა. ანუ რაღაცა იქნება რაღაც კრიტიკული ნიშნული, რომელზედაც იმ ელიავას ბაზრობის მეპატრონეებს დაუდგებათ, ასე ვთქვათ, წინ ისეთი ალტერნატივა, რომელიც იქნება უფრო ეკონომიკურად ეფექტიანი, ვიდრე დღეს ფუნქციონირებადი ობიექტები, ელიავის ბაზრობა რა. როცა ეს დაუდგება, არ დაჭირდება მაგათ ის რა ვთქვათ, დამატებითი ფუშინგი რა, ისინი მიიღებენ გადაწყვეტილებას, გაცემენ წერილებს, დაურიგებენ, რომ წავიდეთ ეხლა ბიძი, აქ კორპუსები უნდა ავაშენოთ და მან დამთავრდება ეს ამბავი რა. ხო, მაგრამ ეტყობა ჯერჯერობით არ ხდება ეს. არ მანამდე ხო და ეგ არის ბაზარი არ მისულა იმ ეგ კრიტიკული ხო ეს წერტილი, ან რაღაც, ან მე ეჭვი მაქვს რომ შეიძლება ვაჭრობენ, უფრო მეტის მიღება უნდათ, იმიტომ რომ როცა იქით ხედავენ რომ ინტერესია ამისი, ის მფლობელი სავარაუდოდ რა ვიცი და ვაჭრობაში ცუდი აფერი არა, ვაჭრობს და მეტის გამოვაჭრება უნდა. შეიძლება ეუბნება რომ ძმაო მე აქ კი ბატონო, მაგრამ ელიას ფულს შუალობ და ამ ინვესტიცია უნდა გავაკეთო, დიდი ხანი უნდა ველოდო და მოდი მომეცი მაშინ, რა ვიცი, კოეფიციენტი 1.6-თან. ხო, მერე ეუბნება, აუ არა, აქ 1.6 ხო არა იქნება 4.5-ზე დავთანხმდეთ და რაღაცა ეგეთი რაღაცა შურიმური იქნება ჩემი აზრით რა და ნუ როგორ დამთავრდება, თუ ძალიან მოუნდება მერიას დათანხმდება ამას, თუ რაღაცა, მოკლედ რაღაც გადაწყვეტილება იქნება. კი, უბრალოდ ხალხას აი მაგალითად რა, აი უბრალოდ ერთი პატარა მონარიდი რო წავიკითხო, აი სიტყვაზე ამტვერებადი მასალა არის სამშენებლო მასალა ძირითადად, ეს არის ცემენტი, ეს არის ქვიშა, ეს არის, ნუ რაც შეიძლება მტვერი გამოიწვიოს. კი ბატონო. გაჯიშ, მაჯიში რა ვიცი. კი ბატონო, აი მაგალითად ამტვერებადი მასალის განთავსება ან და რეალიზაცია დასაშვებია მხოლოდ შენობაში. ნაგებობაში, რომელიც იქნება გადახურული სივრცის შემოსაზღვრული კედლებით, კოლონებით ან და სხვა შემოსაზღვრული კონსტრუქციით, გრუნტი დაფარულია ისეთი მყარი მასალით, რომელიც გამორიცხავს ამტვერებადი მასალის ნიადაგში მოხვედრას. აი ხა აი ამას შენი აზრით რამდენი ელიავაში რო დგანან და არა მარტო რამდენი დააკმაყოფილებს ამ წინადადებას შენი აზრით? იქ რამდენიმე გაკეთებული, აი ერთი ის არის დახურული ტერიტორია, ეს რა ქვია, აშენდიო თუ რაღაცა ქვია, ეგეთ დაახლოებით ეგეთია გაკეთებული, რომელიც შემოისაზღვრა მეორე მხარეს და ეგეთი მასალები რაღაცა ბევრი მან მოხვდა, ხო, რაღაც პავილიონები გააკეთეს. აი პავილიონები, აი მაგას თხოვენ რა, პავილიონებს. ეგ გაკეთებულია უკვე რაღაც ნაწილში. რაღაც ნაწილში ხო. ეს პროცესი ალბათ დაწყებულია. ნუ ეხლა არ ვიცი მე ის მხარე მარცხენა მხარე შეიძლება ელიავას ბაზრობას სხვა მესაკუთრეა, იმას სხვა მესაკუთრეა, მაგრამ აქეთ ამ მხარეს, მარცხენა მხარეს ეგეთი რაღაც გაკეთებულია ხო, როცა იმას სანაპიროზე რო დგეხარ და უყურებ, აი მარცხენა მხარეზე გაკეთებულია, მარჯვენაზე არაა გაკეთებული. ხო და ნუ რაღაცა პონტში ხო რა დაწყებულია და შეიძლება ნუ საბოლოო ჯამში დააკმაყოფილებენ მაგასაც რა. შეიძლება ხო, უბრალოდ ანუ ზოგადად ჩვენ ვიცით, რომ რაც ხარჯი, რეგულაცია არის ხარჯი და ბიზნესი, ანუ ბიზნესს როცა ამ ხარჯს აქიდებ, ის პროდუქციას გაგიძვირებს, ან პროდუქციას, ან მომსახურეობას და შესაბამისად არა მარტო დისკომფორტი იმაშიც კი არ იქნება, რომ შორს მოგვიწევს წასვლა რა, ჩვენ ყველა მოქალაქეებს უფრო ძვირიც აი ცხოვრება და სასიამოვნო ცხოვრება. ძვირი ღირს. კი ბატონო, შვეიცარია ყველას მოწონს. ყველას უნდა იქ ცხოვრება, მაგრამ ძალიან ძალიან ძვირია. ხო, რავი, მოკლედ ესეთი ამბები არის საკრებულოში. ველოდებით ამ წლის ჯერ 11 დეკემბერია და იმედი მაქვს, რომ დადგენილების პროექტი შემოგვივა, სადაც ამის კიდე ერთი წლით გადავადება იქნება გათვალისწინებული. ა შენ სერიოზულად უკვე მე რამდენი დრო ჩასაფრებული ხარ მაგრა რა. კი, უყურებ, აი ამას ველოდები, კონკრეტულად ამას ველოდები, მაგრამ როგორც ჩანს, ჯერჯერობით არ რღვევენ ტრადიციას გოცები რა. მოკლედ, დიდი მადლობა რომ გვიყურებდით ხალხო. შემდეგ მეორე პარასკევამდე და მეორე პარასკევს უფრო, ასე ვთქვათ, ბიუჯეტის კანონპროექტები დაგვეწევა სხვადასხვა საკრებულოებში და უკვე ჩართვებით უფრო გეოგრაფიულად უფრო მეტს დავფარავთ მსჯელობის, მოკლედ, ვიდრე თბილისი იქნება. ძალიან დიდი მადლობა და შემდეგ მეორე პარასკევამდე. დიდი მადლობა, წარმატებები და უკვე სამზადისია საახალწლო და აბა თქვენ იცით. დროებით.